ჟენევის მოლაპარაკებების 22 რაუნდზე აფხაზებმა, ოსებმა და რუსებმა დარბაზი დატოვეს. რუსული დელეგაციის ხელმძღვანელი გრიგორი კარასინი აცხადებს, რომ აფხაზები და ოსები არ იყვნენ მზად განეხილად დევნილებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა საკითხები. არის თუ არა კავშირში ის, რაც მოხდა ჟენევის მოლაპარაკებების 22 რაუნდზე ზურაბ-აბაშიძისა და გრიგორი კარასინის ხვალინდელ შეხვედრასთან. მთავარ კითხვას პატა ზაქარიაშვილი უპასუხებს. მანამდე რა კითხვები ჰქონდა მთავარ პროკურორთან ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილეს არჩილ კბილაშვილი და გადაცემის ბოლოს რა იქნება მთავარი თემა საქართველოსა და რუსეთს შორის ახალი მოლაპარაკების ფორმატში. ხათუნა ლაგაზიძე გადაცემაში მთავარი კითხვა. მთავარ კითხვას მთავარი პროკურორი უპასუხებს საღამოშტობისა ბატონო არჩილ დავიწყებ შეკითხვით. დავიწყებ უბრალოდ ამერიკელი სენატორების წერილით, რომელიც აქტუალურია ბოლო 2 დღის მანძილზე. წერილში ისევ არის გამოთქმული გარკვეული ეჭვები დაკავებების პოლიტიკურ მოტივებთან დაკავშირებით. თქვენი აზრით, რატომ არსებობს ისევ ეს ეჭვები? თქვენ შეხვდით იუსტიციის მინისტრთან ერთად ამერიკის სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილეს თომას მელიას და ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებსაც მათთან ერთად. საინტერესოა მათ თუ ქონდათ მსგავსი შინაარსის კითხვები თქვენთან და იუსტიციის მინისტრთან. საღამოშვიდობის მოგესალმებით. მართლაც მე შეხვედრა მქონდა სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან და მათ აინტერესებდათ საერთოდ სისტემაში, პროკურატურის სისტემაში მიმდინარე რეფორმები, აინტერესებდათ ჩვენს მიერ განხორციელებული ღონისძიებები და მე სრულყოფილი ინფორმაცია მივეცი მათ ამასთან დაკავშირებით. ბუნებრივია საუბარი შეეხო დაკავებებსაც, საუბარი შეეხო თუ მათი დაინტერესება უпростоრად შეეხო რამდენად საფუძვლიანად ხორციელდებოდა ჩვენს მიერ ასეთი დაკავება და რამდენად არსებობს გამჭვირვალობის ის აუცილებელი მინიმალური დონე, რომელიც ასეთ საქმეებზე საზოგადოების ინტერესებს აკმაყოფილებს. ყველა ამ საკითხზე ჩვენის მხრიდან იქნა მომწურავი პასუხი გაცემული. კერძოდ მე ასეთი პოზიცია მაქვს და ეს მათაც გავანდე, რომ ყველაზე კარგი პასუხი იმასთან დაკავშირებით არის თუ არა ესა თუ ის დაკავება თუ პირის პასუხისგებაში მიცემა დასაბუთებული სამართლებრივად. ყველაზე უკეთ ეს დასტურდება მაშინ, როდესაც ჩვენ ვაქვეყნებთ იმ მტკიცებულებებს, რომლის საფუძველზეც გადაწყვეტილებას ვიღებთ და ვეუბნებით საზოგადოებას, რომ ეს არის ჩვენი აზრი ამ დოკუმენტებზე დაყრდნობით და აბა თქვენ რას ფიქრობთ. და ამაზე უკეთესი მეთოდი, თქვათ, დაარწმუნო ვინმე მესამე პირი საზოგადოება შენი გადაწყვეტილების ისტორიაში ჯერჯერობით არ არსებობს. ან თუ არსებობს, ვთხოვ ვინმეს და მოგმართოს და ამ შემთხვევაშიც აი ეს იყო ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ დამყარებულიყო სრული ურთიერთგაგება, ძალიან გულთბილი ვითარება იყო საუბრისა და როდესაც თითოეულ საქმესთან დაკავშირებით მათ მივაწოდეთ ინფორმაციები, რაც ჩვენ ხელთ იყო, საუბრის ბოლოს მე დამრჩა სრული აღქმა იმისა, რომ ჩვენ საუბარი დავასრულეთ ურთიერთგაგების ძალიან მაღალი დონით. რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, თუ რატო არის კრიტიკული მოსაზრებები საზღვარგარეთ გარკვეულ პოლიტიკოსთა მიმართ, ეს უკვე PR ტექნოლოგიების თემა არის, ეს არის ინფორმაციის გაცვლის საკითხი, მისი ხარისხი და ამ შემთხვევაში ეს კონკრეტულად სამართალდამცავი ორგანოს უფლებამოსილებას და საქმიანობას ცილდება, მაგრამ ალბათ საერთო დასკვნა ისეთი არის, რომ ქვეყანას ესაჭიროება უფრო მეტად და გავრცობილად გაიტანოს ქვეყნის შიგნით სამართალდამცავ ორგანოებში მიმდინარე საკითხების შესახებ ობიექტური ინფორმაცია. მე პირადად ასეთ ახსნას უძებნი აი ზოგიერთ კრიტიკულ მოსაზრებას.
ბატონო არჩილ, ერთი მხრივ დასავლეთის ეჭვები, მეორე მხრივ სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნა. როგორც გუშინ განაცხადეთ, პროკურატურის ოფისებში უფლება შელახული ადამიანების მიერ არის შეტანილი დაახლოებით 7000 განაცხადი. საინტერესოა ამ განაცხადებიდან ბევრია ისეთი, თქვენ ალბათ ყველას არ იცნობთ რა საკვირველია, მაგრამ ბევრია ისეთი, რომელიც ყოფილი ხელისუფლების მიერ ჩადენილ კრიმინალს შეიძლება უკავშირდებოდეს. ანუ დიდხანს გაგრძელდება პროცესი კიდევ, რომელმაც შეიძლება ეჭვები დაბადოს და მოგიწიოთ მტკიცება, რომ ეს არ არის პოლიტიკური დევნა, არამედ საქმე გვაქვს კრიმინალთან და არა ვთქვათ პოლიტიკასთან ან შერჩევით სამართალთან. რა თქმა უნდა, ბევრია ისეთ განაცხადთა რაოდენობა, რომელიც ეხება პენიტენციალურ დაწესებულებებში პატიმართა და მსჯავრდებულთა უფლებების შელახვასთან. 1000-მდე დაახლოებით და აი წარმოიდგინეთ შესაძლებლობა ასეთი განცხადებების განხილვისა ადამიანური რესურსის თვალსაზრისით არის ძალიან ძნელი. საერთოდ ტენდენცია შეინიშნება ასეთი და ამის შესახებ აი ჩემს გაგიზიარებთ. საერთოდ დანაშაული არის ექსტრაორდინალური მოვლენა, არის რაღაცა ცხოვრების დადგენილი წესი და დანაშაულს უნდა კონდეს საგამონაკლისო ხასიათი და ხდება მისი გამოძიება, მაგრამ აი მოცემულ შემთხვევაში ეს ფორმულა არის შეტრიალებული. ანუ ციხის თემატიკის შესწავლა ჩვენ გვაძლევს იმ დასკვნის საფუძველს, რომ ციხის ცხოვრება იყო დანაშაულებრივი, საერთოდ სისტემური ხასიათის დანაშაულზეა ლაპარაკი და ალბათ საგამონაკლისო ხასიათი ჰქონდა უფლების არ დარღვევას და ძალიან ძნელია ვთქვათ რაღაცა სისტემური პრობლემა შეისწავლოს სამართალდამცავმა ორგანომ, რომელიც მოწოდებულია რაღაცა ცალკეული ფაქტების გამოვლენა დადგენაზე, მაგრამ ასეა თუ ისეა, ეს არის ჩვენი მოცემულობა, ჩვენ ვაჯგუფებთ მსგავს საკითხებს, ვაჯგუფებთ პირებს, ვის მიმართაც ჩადენილი არის მეტნაკლებად იდენტური დანაშაული, ასევე პირებს, ვინც ეს ჩაიდინეს და ვახდენთ მათ შესწავლას. ნუ რა თქმა უნდა, ამას გარკვეული დრო ჭირდება, მაგრამ საერთო ჯამში ერთი რამის თქმა შეიძლება, რომ ეს არის ისეთი ინფორმაციული ნაკადი და ამ ინფორმაციულ ნაკადში ისეთი სისასტიკის ხასიათის ინფორმაციები გვხვდება, რომ მათ ჯეროვან შესწავლას და გადამოწმებას საკმაოდ დრო ჭირდება. მაგრამ ამას შევძლებთ და შევასრულებთ და დამატებით ის მინდა ვთქვა, რომ ყველა მსგავს შემთხვევაზე ჩვენ კითხვების მოხსნის მიზნით ვიქნებით გახსნილნი და ყველა ასეთ გამოძიებულ შემთხვევას გამოვამზეურებთ. თავი მოიკლა გუშინ გარდაბნის გამგებლის მოადგილემ მანუჩარ ჯოხაძემ. თქვენი ოპონენტები ცდილობენ, რომ ჯოხაძის პროკურატურაში დაბარების ფაქტთან დააკავშირონ მისი თვითმკვლელობის მოტივი. რა არის დღეისათვის თქვენთვის ცნობილი ამ ფაქტის გარშემო? მე ვიცი, რომ პროკურატურამ უკვე გაავრცელა სპეციალური პრეს-რელიზი ჯოხაძის თვითმკვლელობასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე ცნობილია ის, რაც პრეს-რელიზში არის მითითებული, საქმე აღძრული არის თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით, დანარჩენს გამოძიება დაადგენს ქვემო ქართლის სამხარეო პროკურატურა იძიებს ამ საკითხს და რაც დადგინდება და როგორც დადგინდება, ბუნებრივია მასაც გამოვიტანთ დღის სინათლეზე. რა თქმა უნდა, არავის ინტერესში არ შედიოდა რაიმე ისეთი ქმედების განხორციელება ამ ადამიანის მიმართ, რომელიც ჩვენ თვალსაჩინოში რაიმე ეჭვს წარმოშვებდა, ხოლო იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები, მათი უფლებაა გამოხატონ აზრი და ამდენად მათ კომენტირებას ამ შემთხვევაში მე არ შევუდგები. ბუტა რობაქიძის მამა სოსო რობაქიძე იმყოფებოდა დღეს პროკურატურაში და გავრცელებული ინფორმაციით მისთვის უნდა გაეცნოთ საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით ახალი დეტალები. თუ შეგიძლიათ რობაქიძის საქმესთან დაკავშირებით გაგვაცნოთ რა არის ახალი გარემოებები? ამას გავაკეთებთ იმ ფორმატში, როდესაც საზოგადოებას მიეწოდება ინფორმაციის ის ნაკადი, რომელიც უკვე დასრულებული იქნება. ძალიან მაღალ კონდიციაშია უკვე ახალი ინფორმაციული ნაკადის დასრულება, მას მალე გავაკეთებთ. ეხლა მე თავ შევიკავებ ამისაგან, რადგან უბრალოდ არ ჯდება იმ სტანდარტში, როდესაც ვაცხადებთ, რომ რაღაცა ეტაპი დასრულდა და ამიტომ თავის დროზე მოგეწოდებათ და ძალიან მალე ეს ინფორმაცია.
ისეთი გახმაურებული საქმეები, როგორიც არის გირგულიანის მკვლელობა, როგორიც არის 7 ნოემბრის საქმე, 26 მაისის მიტინგის დარბევა. ეს არის ის ფაქტები, ბატონო არჩილ, როგორც თქვენც აღნიშნეთ გუშინ, რომ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ყველაფერმა ამან პოლიტიკურ ცხოვრებაზე. არის თუ არა აი ამ გახმაურებულ საქმეებზე უკვე დაწყებული პროცესები და არის თუ არა წინ გადადგმული ნაბიჯები? არის როგორც გირგულიანზე, არის როგორც 26 მაისთან დაკავშირებით, ასევე სხვა გახმაურებულ თემატიკასთან პროგრესი. ყოველდღიურ რეჟიმში ხდება შემომატება ინფორმაციისა. ასე რომ ეხლა დროის გამოცხადება მიჭირს როდის ეს პროგნოზი რთული გასაკეთებელია, მაგრამ ნამდვილად პირდებით იმას, რომ როგორც 26 მაისი, ასევე გირგულიანის საკითხთან დაკავშირებით გამოძიება იქნება ამომწურავი სრული და რა ვიცი, შესაძლოა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ამ წლის განმავლობაში მე გირგულიანი მაქვს მხედველობაში ვიმედოვნებ უფრო სწორად, რომ მივაწოდოთ საზოგადოებას ინფორმაცია როგორც ბოლომდე გახსნილი დანაშაულისა. კიდევ ერთი ძალიან გახმაურებული საქმე, რომელიც უდიდეს ინტერესს იწვევს, ეს არის ზურაბ ჟვანიას საქმე. რამდენადაც ვიცი, აქაც მიმდინარეობს გამოძიება. თუ არის რაიმე წინსვლა, თუ იცით დღეს თქვენ მთავარმა პროკურორმა მეტი ამ მკვლელობის შესახებ, ვიდრე იცოდით მაგალითად 1 წლის წინ? მე ვიცი მეტი ღონისძიებები რაც ჩატარდა, მე ვიცი მეტი ინფორმაცია, რომელიც ამ ფაქტთან დაკავშირებით არსებობს, მაგრამ ამ წუთში თქმა იმისა, რომ მკვლელობა მოხდა ასეთ ვითარებაში, ან გარდაცვალება საერთოდ კონკრეტულად რაღაცა სპეციფიურად არ იქნება მიზანშეწონილი, რადგან ეს ვერსიების დონე არის და ამიტომ აი აქაც ამ დონეთ უნდა შემოვიფარგლო. კიდევ ერთი თემა ეს არის ბატონო არჩილ სასამართლოს თემა. დღეისათვის ამ ეტაპზე რა სიტყვით როგორ მოქმედებს სასამართლო? შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ ის არის სრულიად დამოუკიდებელი პოლიტიკური ზეგავლენებისგან? ვგულისხმობ არა მხოლოდ ახალ, არამედ ძველი ხელისუფლების ზეგავლენასაც. მე შემიძლია ერთი რამ ცალსახად განვაცხადა, რომ სასამართლო არის სრულიად დამოუკიდებელი პროკურატურის ზეგავლენისაგან. რაც შეეხება დანარჩენ ზეგავლენას, არსებობს თუ არა ის, ამ შემთხვევაში ეს პოლიტიკური შეფასების საგანი არის და ჩემგან არეგების ამაზე კომენტარის გაკეთება. მე შემიძლია ვთქვა ასევე როგორც ფაქტი ის, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებები დაკავებასთან თუ გირაოს შეფარდებასთან დაკავშირებით სრულიად განსხვავდება იმ ხელწერისაგან, რასაც სასამართლო ახორციელებდა ხელისუფლების შეცვლამდე. ეს ფაქტი არის და თავისთავად ეს შესაძლებელია აიხსნას ორგვარად. ერთი ის, რომ ჩვენ არ ვახორციელებთ არანაირ ზემოქმედებას და მეორე ის, რომ შესაძლებელია არსებობდეს სხვა ძალის ზემოქმედება, მაგრამ კიდევ მეორებ, თუ კი პირველთან დაკავშირებით მე ფაქტის დონეზე შემიძლია პასუხი ვეღარ, რომ მსგავსი რამ ჩვენგან არ ხორციელდება, მეორესთან დაკავშირებით მე არ შემიძლია ან ვუარყო, ან დავადასტურო ეს ფაქტი. ისე კი თვითონ განსხვავება ხელწერისა გარკვეული ანალიზის საფუძველს იძლევა და საზოგადოების თითოეულმა წევრმა თვითონ გააკეთოს შესაბამისი დასკვნა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონახეთ დრო და იყავით ჩვენი სტუმარი. მთავარ კითხვას მთავარი პროკურორი პასუხობდა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პატა ზაქარიაშვილთან ერთად. პატა ზაქარიაშვილი პასუხობს მთავარ კითხვას, საღამოშტობისა ბატონო პატა. გამარჯობა. რა მოხდა ჟენევაში 22 რაუნდზე? შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ რაუნდი პრაქტიკულად ჩაიშალა? არაფერ შემთხვევაში პირიქით რაუნდი შესრულდა ნორმალურად. იქ ორი ჯგუფი მუშაობს ჟენევაში. პირველი უსაფრთხოების საკითხებზე და ის თავდაბოლომდე იმუშავა. მეორე ჯგუფი არის ჰუმანიტარულ საკითხებზე. იქ ჰუმანიტარულ საკითხებზე სადილის შემდეგ უკვე მონაწილებისა გამოაკლდა. ეს არის ოსი მონაწილეები, აფხაზი მონაწილეები და მონაწილეები რუსეთიდან. ასე რომ არანაირ თანათავმჯდომარეები, ქართული მონაწილეები ამერიკელები. ანუ
ის დღის წესრიგი შესულდა ის თემები რაც იყო საუბარი, მაგრამ საქმე ისაა რომ აშკარად ოსი და აფხაზი მონაწილეები არ აღმოჩნდნენ მზად ახალ ქართულ მთავრობასთან ქართულ ახალმთავრობასთან დისკუსიისათვის. ისინი კომფორტულად გზობდნენ ამდენ ხანს თავს. სააკაშვილი მათ არ ელაპარაკებოდა, სააკაშვილის პოლიტიკა შესაბამისად ქართულ მხარესთან ერთად პრობლემები არ ჰქონდათ. და აშკარად აღმოჩნდა რომ ჩვენ მომემზადეთ სერიოზულად და ვაპირებდით მათთან საკითხების განხილვას. არა თავს მოხელას პოლიტიკისას, როგორც სააკაშვილის პერიოდში ხდებოდა. არამედ განხილვას. მოდი ავიღოთ საკითხი და განვიხილოთ. სად შეიძლება საქმე გავაკეთოთ, სად შეიძლება სად არ გამოდის საქმე რომ გავაკეთებთ. მათ არ ჰქონდათ მომზადებული ეს ყველაფერი, მათ ეგონათ რომ ყველაფერი ძველებურად გაგრძელდებოდა ქართული პოლიტიკა მას შეიცვლებოდა კონფლიქტების მიმართებაში და ეს რომ მიხვდნენ რომ აქეთკენ მიდიოდა ყველაფერი და მოუწევდათ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ თემებზე, როცა თვითონ აყენებდნენ საკითხებს წინათ, მაგალითად ახალგორისათვის გაზის მიწოდება, მაგალითად სარწყავი წყლის სისტემის მოგვარება შიდა ქართლში თვითონ აყენებდნენ რა გავაკეთოთ ეს და ქართული მხარე იყო ყორო ამდენ ხანს და უცებ ჩვენ თქვი მიდლაპარაკოთ გავიხილოთ და აღმოჩნდა რომ მათ გარდა ლოზუნგისა, გარდა თემის დასახელებისა მათ არაფერი არ ქონდათ მზად. ისინი არ იყვნენ მზად სიღრმისეულად განეხილათ ესემები და ერთადერთი რაც გააკეთეს დემარში მოაწყეს და გავიდნენ იმ თემების განხილვის დროს, როცა ამ თემებზე თვითონ ლაპარაკობდნენ ადრე. თქვენ თქვით რომ აფხაზები და ოსები ჩამოვიდნენ დავალებით, ანუ ეს წინასწარ დაგეგმილი დემარში იყო? არა, საქმე ისაა რომ წინა შეხვედრაზე, როცა მე სტუმრის სტატუსით ვიყავი, მაშინ უკვე იგრძნობოდა ეს დაძაბულობა, რომ მათ უნდათ სტატუსის შეცვლა თავიანთი მონაწილეობისა. ანუ ისინი ამბობენ რომ ჩვენ ქვია ამოვწურეთ რესურსები მონაწილეების თქვათ სტატუსისა, დღემდე ჟენევის ფორმატში არ არსებობს დელეგაციები, არ არსებობს არც მხარეები, არსებობს მხოლოდ კონკრეტული ადამიანი მონაწილეები. და თვითონ შეიძლება თქვა მე მაგალითად ცხინვალიდან სიტყვაზე სოხუმიდან, თბილისიდან, მაგრამ მონაწილეები არიან. მეტი არ და ისინი ამბობენ რომ მონაწილეობის სტატუსის ამოიწურა რესურსი, ეხლა უნდა გადავიდეთ დელეგაციების რესურსების სისტემაზე. კი ბატონო, მე სიტყვაზე ვიტყვი, მაგრამ რატომ? რა ვერ კეთდება მონაწილეობით და რა გაკეთდება დელეგაციით. მოდი, იმაზე კი არ ვიმსჯელოთ, თუ რა გაკეთდა, რა უნდა შევცვალოთ, არამედ რატომ უნდა შევცვალოთ. რას მოგვიტანს? თუ ეს ფორმატი არ მუშაობს, დაუშვათ რომ მართლა არაეფექტურია და მე მგონი რომ ხშირად არაეფექტურია. რატომ იქნება ის ფორმატი ეფექტური? ამაზე ვილაპარაკოთ და შეიძლება მოვდივართ, შეიძლება მეძეც მოვდივართ. მაგრამ მოდით ვიმსჯელოთ, რა სადამდე მივალთ და როგორც შენ ოს მონაწილეს თქვათ ასე პირობითად გააკუფლება თქვა რომ მე ეს ფორმატი არ მომწონს, მე როგორც ქართულ მონაწილეს მაკუფლებ თქვა ეს ფორმატი მომწონს. მორჩა ამით თავდება ყველაფერი. როგორც შენ ვერ გაიტან შენსას ცალსახად, ისე მე ვერ გავიტან შენსას ცალსახად, ამიტომ ცალსახად. ამიტომ ვიდრე არ შევთანხმდებით ახალ ფორმატზე, ძველმა უნდა იმუშაოს. იმიტომ რომ ძველმა იმუშავა 21 უკვე 22 რაუნდი უკვე იმუშავა. თუმცა რამდენად ეფექტურია? ხო, ეს ხო საკითხია, ხო კი ბატონო. გეთახმებით რომ იმდეთ ეფექტური არ იყო, რამზე ველოდებით. მაგრამ ან დავხუროთ ყველაფერს და სახში წავიდეთ და არაფერი გავაკეთოთ, ან ამ ფორმატში მაინც რაღაცები ვაკეთოთ, ან ამ ახალ ფორმატზე საუბრისას ვილაპარაკოთ, რატომ გვინდა ჩვენ ეს ახალი ფორმატი, თუ მხოლოდ არა იმიტომ, რომ სტატუსი დავაფიქსიროთ. რომ მაგალითად აფხაზეთის დელეგაცია, სამხატვრო დელეგაცია, პრინციპი ამაში ტრაგედიას ვერ ხედავ. რატომ უნდა გავაკეთოთ ეს ამაზე მაინტერესებს? რა შედეგი თუ ამ ფორმატის შეცვლით ჩვენ არაფერს არ მივიღებთ რუსებთან გამოთქვა შილანა მინეს და შილანა მილო. ანუ თუ ისევ იგივე მივიღე, შედეგი ისევ არაეფექტური იქნება. იქ პრობლემა მაშინ კი არ არის მონაწილე ხარ თუ დელეგაცია, იმიტომ რომ უნარი არ შეგწევს შეთანხმდე რაღაც თემებზე. თუ უნარო ხარ რაღაცაში, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს რომელ ქუს დაიხურავ. ამიტომ ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ამიხსენი, რა საჭიროა ეს? იქ მოვდივარ. მაგრამ მათ არ აქვს საქმე არავითარი არგუმენტი, მათ არ აქვს არანაირი საფუძველი იმისა თქვა რომ აი ამ შემთხვევაში ჩვენ რაღაცა გზე გავალთ, იმიტომ რომ ჩვენ არა ვარ დელეგაციები, ამიტომ ჩვენ რაღაც საკითხებს ვერ ვეწყვეთ. არ აქვს მასეთი არცეთი მათ არ მოუტანეთ ასეთი მტკიცებულება. აი, როდესაც თქვით რომ წინასწარი დავალებით ჩამოვიდნენ, რომ ვის გულისხმობდით, ვის ინტერესში შეიძლება ყოფილიყო ასეთი დასასრული რაუნდი? არაფერი დასასრული არა, ნორმალ თუ ავიღებ ჩვენ თუ ამ სიტყვას დასასრულს ქართულ სიტყვას ქართასოსულს პირდაპირ გავიგებთ, ხო, დასრულდა კარგი გაგებით, ანუ ფილმის დასრულება რომ ხო დასასრული ფილმს წერია. ანუ დასრულდა ნორმალურად, როგორც დაიწყო, როგორც დასრულები იყოს დასრულდა. ანუ განხილული უკან საკითხები, ზოგი საკითხი განხილულსაც იყო
პრობლემები. ეს ades მოხდარა, და თავის ამაში დიდი ტრაგედია რა. პირიქით მეს მომეწონა, იმიტომ რომ რეაქცია. ნუ აშკარად ჩანს რომ მათ მოახდინეს რეაგირება ახალი მთავრობის მიმართ. რომ ისინი უკვე მიხვდნენ რომ ამ მთავრობას ესე ხუმრობით უკვე ვეღარ დაელაპარაკებენ. საჭიროა მათთან სერიოზული მომზადება და სერიოზული რაღაც რეაქცია და მოქმედებები. ამიტომ მათ უნდათ რომ მე მგონი ძალიან შესაძლოა დაუშვეს, იმით რომ არ დააცალეს ახალ მთავრობას თავის ნაბიჯებს შეიძლება არაფერს ამკეთებლები არ უყავი დაუშვათ და ჩავედი დაუშვათ და არაფერი არ გვინდა გავაგრძელოთ სააკაშვილის გზა და ყველაფერი. ანუ არ მოგცეს საშუალება რომ ჩვენი პოზიციები გვეჩვენებინა დაგვასწრეს რაღაც ანუ შეეშინდათ იმის რომ შეიძლება ჩვენ გამოგვიჭირა ესენი მომზადებლობაში. ამიტომ განახორციელეს დემარში დატოვეს სესია კონკრეტულ თემების დროს და ამით ჩვენ არგუმენტი მოგვცეს ქართულ მხარეს თანთავმჯდომარეს წინაშეს უკასრავად უთხარი ლაპარაკიც არ გვაცალეს. ხო? ანუ არც კი მოგვცეს საშუალება თუ სისულელე გველაპარაკა. შესაბამისად ადასტურებს იმას რომ წინასწარ განზრახული იყო დემარში თუ არა? კი, მე ჩემ მოსაზრება რა თქმა უნდა. მაგრამ ვინაიდან ისინი ადრეც აპირებდნენ ამას, არაერთხელ აპირებდნენ და მანდამაინც ჩვენ ახალ მთავრობის შემთხვევაში გამოიყენეს, ეს ადასტურებს იმას რომ მათ ეს მომზადებული ქონდათ. ეხლა რატო მოხდა რომ მანდამაინც ოსი და აფხაზი მონაწილეები გავიდნენ? თუმცა რუსები მიყვნენ მე ჯერ ოსი და აფხაზები გავიდნენ, მე რუსები ცოტა ყას ისხდნენ და მე ესენიც გავიდნენ. ანუ ქვია რატო ორივე ერთ, რატო მარტო აფხაზი მონაწილეები არ გავიდნენ ან მარტო აშკარად იყო რა თქმა უნდა ეს შეთანხმებული იყო და ეს ძალიან ასე შესაძლოა არ დაუშვებდნენ იმიტომ რომ ჩვენ მოგცეს არგუმენტები აი მოხშემ ეს მოხდა იყო მარტში დაუშვათ ჩვენ ეხლა დეკემბერში მარტში იქნება შემდეგ შეხვედრა ხო ჩვენ დეკემბერში ჩავედით რაღაცები ვილაპარაკეთ რაღაცებს შევთანხმდით ჩავედით მარტში და არაფერი არ შეიცვალა აი მაშინ მათ ეკნებოდათ ლეგიტიმური თქვათ ასე უფლება დემარშისა დღეს ჩასვლა ვერ მოვასწარით, შესვლა ვერ მოვასწარით, შეიძლება ასე თქვას, რომ მეც მაგალითად და დღევანდელ ახალ მთავრობას ბევრი საგვაქვს, რა ქვია, პრეტენზიები გვაქვს ძველ ხელისუფლების მიმართ, არ მარტო აფხაზების მიმართ, არა მარტო ოსების მიმართ, არა მარტო რუსეთის მიმართ, არამედ ჩვენი ხელისუფლების ძველი ხელისუფლების მიმართაც. იქნებ რას ვლაპარაკობ მე, იქ ჩამოვდივარ. იქნებ საერთოდ უნდა ყველაფერი სააკაშვილს დავაბრალო. რატო არ მომეცი საშუალება მეჩვენებინა განსხვავება ჩემსა და სააკაშვილს შორის? ანუ მათ აშკარად იჩქარეს და ამით გააძლიერეს ჩვენი არგუმენტები იმაზე, იმით რომ აფხაზეთს სალაპარაკო არაფერი არ აქვს. მათ გარდა დემარშებისა სხვა რამქმედითი ნაბიჯის გადადგმა შეუძლია. არა და ჩვენ მართლა გვინდა არა თავს უახლოვთ პოლიტიკა, როგორც სააკაშვილი აკეთებდა, არამედ ვითანამშრომლოთ და მოვილაპარაკოთ. ჯობია 10 ნაბიჯიდან 2-ზე მოვილაპარაკოთ და გადავდგათ, ვიდრე 10 ნაბიჯი თავს მოახლოვთ და არც ერთი არ გადაიდგა საბოლოო ჯამში. ბატონო გრიგორი კარასინი შეეცადა ახსნა საქციელი აფხაზების და ოსების ის ამბობს რომ აფხაზები და ოსები არ იყვნენ მზად განეხილად დევნილებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა საკითხები, რადგან უკვე პირველი წელი არ არის, რაც საქართველოს გაეროში შეაქვს სპეციალური რეზოლუცია, რომელიც ამ საკითხებთან არის დაკავშირებული, ხოლო აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის წარმომადგენლებს ამ განხილვებამდე არ უშვებენ. ამით ხდება დე-ფაქტო დისკრიმინაცია, ამიტომაც ისინი პრინციპულად არ მონაწილეობენ ამ საკითხების განხილვაში ჟენევაშიო. ერთი მაინტერესებს თუ ეთანხმებით ამ არგუმენტს და მეორეც რატომ ხსნის აფხაზების და ოსების საქციელს მაინც და მაინც კარასინი, თუ კი მათ ინტერესში არ იყოს სწორედ ასეთი განვითარება კონკრეტული რაუნდის. ეხლა შეიძლება კარასის კითხეს და ამიტომ უპასუხა მეც ხო თუმცა ყოფილა ჟენევაში. თუმცა პასუხი არავის მიცეს ეუთოს, გაეროს, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის და ევროკავშირის წარმომადგენლებმა, მათაც კითხეს ჟურნალისტებმა, მაგრამ პასუხი ვერ მიიღეს. მიიღეს პასუხი კარასინის. კარასინი დაინტერესებული იყო პასუხა. მაგალითად მეც ხო შემიძლია არ ახსნა, ან ვერ ახსნა აფხაზებისა და ოსების ქცევა. ვინაიდან მე დიდი ხანს პროჩართული ვარ და ვაკურდები და თანაც ვიცი ყველაფერი და მეტრაკებ დეტალებში, ამიტომ მე ჩემს უფლებას ვაძლევ ახსნა. როგორც კარასინმა მისცა თავის თავს უფლება, იმიტომ რომ ჩვენს ინტერესებში არის საზოგადოებას აუხსნა თუ რაში არის საქმე. კარასინს თავისი თქვათ ასე ამისაყავს აუდიტორია ყავს, ვინც მას უსმენს. ეხლა არ მგონია რომ ამერიკაში საზოგადოების დიდ მნიშვნელოვან აინტერესებდეს რა ხდება ჟენევის ფორმატში ჩვენთან მიმართებაში. თუმცა იგივე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის აზრი საქართველოს შეიძლება ინტერესებდეს. ისინი კი რა თქმა უნდა. იქ არ იყო მედია რომელიც მხოლოდ ამერიკის ჩვენი რა თქმა უნდა, მაგრამ ამიტომ კარასინს
გარსიბა მაინც ეს გააკეთა არა ქართველი მსვენელისათვის, არამედ რუსი მსვენელისათვის გააკეთა და აფხაზი და ოსი მსვენელისათვის გააკეთა. ანუ მას სჭირდება თავისი აუდიტორიის დაკმაყოფილება. სულ არაფერი გაკეთებინა და არ დაეცვა აფხაზები და ოსები, ამით გამოიწვევდა გარკვეულ უკმაყოფილებას აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებში. ამიტომ აქ ამაში გარკვეული ლოგიკა არსებობს. შესაბამისად, მე მგონი რომ ეს არის მხოლოდ დროებითი მოვლენა. კრიზისი როგორც წესი დიდხანს ავადმყოფობასავითაც დიდხანს არ არსებობს. ანუ აუცილებლად იწყება გამოსვლა კრიზისიდან. ისინი დიდხანს ვერ იქნებიან ამ პოზიციაში, როცა ქართული მხარე ნამდვილად გადადგოს ქმედის ნაბიჯებს. ისინი გავიდნენ სესიიდან, სადაც არ იყო ლაპარაკი დევნილებზე. ისინი გავიდნენ სესიიდან, სადაც ლაპარაკი უნდა ყოფილიყო ახალგაზრდის გაზეთ მომარაგებაზე. ამიტომ კარასინი ამ შემთხვევაში თვალთმაქცობს, არაგულწრფელია, როცა ასე ფრაზას ამბობს. მას სჭირდება აუდიტორის დაკმაყოფილება და აუდიტორის ახსნა თუ რა მოხდა. ამიტომ შესაბამისად იმ თემებზე საუბრობს, რომელიც არ მოხდარა. ისინი მართლა ისინი კი არ გადიან, არ განიხილავენ დევნილების საკითხებს. ისინი გავიდნენ იმ საკითხებიდან, რომელზეც წინასწარ ოდესღაც თანახმანი იყვნენ, რომ განეხილათ საწყავი წყლის მომარაგებაში და ქართლის და გაზეთ მომარაგება ახალგაზრდის რაიონის. ფაქტი არის ის, რომ რაც მოხდა ჟენევის მოლაპარაკებებზე, წინ უძღვის ჟენევის სხვა მოლაპარაკებას, რომელიც ხვალ უნდა გაიმართოს, ეს არის შეხვედრა ზურაბ აბაშიძესა და იგივე გრიგორი კარასინის შორის. ხედავთ თუ არა, ბატონო პატარ, რაიმე კონკრეტულ კავშირს, თქვენი ოპონენტების მოსაზრება არის ასეთი, რომ რუსეთს სურს საერთოდ ანულირება გაუკეთოს ჟენევის არსებულ ფორმატს, რადგან იწყება ახალი ფორმატი, ტეტ-ატეტ ფორმატი რუსეთსა და საქართველოს შორის, სადაც არ არიან ამერიკელები, სადაც არ არიან ევროპელები და ეს არის ის ერთადერთი ფორმატი, რომელიც ხელს აძლევს რუსეთს საქართველოსთან მოლაპარაკებაში. რა სიტყვით ამაზე? არა, მე არ მგონია ამ ორ მოვლენას შორის იყოს პირდაპირი კავშირი, რატო? იმიტომ რომ ისაც განახორციელეს აფხაზმა და ოსმა მონაწილეებმა, ეს ჩანდა რომ ადრე დაგეგმილი იყო. ანუ უკვე წინა შეხვედრას ეს იგრძნობოდა მათი ქცევებიდან და მაშინ მოხდა მათი დაჯერება, რომ ეს არ ღირს, იმიტომ რომ მაშინ ძველი ხელისუფლება იყო, ძველი ხელისუფლებას არაფერს არ ეთხოვდა, განსაკუთრებულს და კუთხეში არ აყენებდა, ამიტომ ეს არ გააკეთა, მაგრამ ეს ჩანდა. მე ეხლა მე კონტაქტები გვაქვს, იგრძნობოდა ეს ტემპერატურის გარკვეულწილად აწევა. როცა ბოლო მომენტამდე არ იყო ცნობილი, როდის ჩატარდებოდა შეხვედრა კარასისა და აბაშიძეს შორის. თქვენ ყველა მოწმებთ, როგორ ყოველ დღე, აი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში დაიწყო ამაზე ლაპარაკი. ასე რომ ის რომ ადრე მომზადებული დემარში ეს მაინც ახორციელდებოდა და პირდაპირ კავშირში ამაში არა. თუმცა მე არ გამოვიწყავ, რომ რუსეთის ინტერესებში იყოს გარკვეულწილად მოახდინოს დისტანცირება ჟენევის ფორმატიდან. თუ ჟენევის ფორმატი კარასინმა თუ რუსეთმა დახურა, მაგრამ შეინარჩუნა აბაშიძე კარასინის პირობითად ვთქვათ ფორმატი, თავისთავად ეს არ იქნება რა თქმა უნდა კარგი. თავაგამ ქართულ დიალოგი, რუსული დიალოგი მაინც დარჩება და შესაბამისად საქართველოს პრობლემებიც მაშინ იქეთ გადავა. თუ ჟენევიდან გატანა უნდა, თუ რუსეთს უნდა დაემარტო ხელო საქართველოს ცალკე ბნელ კუთხეში და იქ გაუსწორდეს, არ მგონია გამოვიდეს, იმიტომ რომ ჩვენ აღარა ვართ უკვე აგრესიული პოლიტიკის გამტარებლები და ჩვენ ხელს შეგვახოცავს, როგორც ეს გააკეთა სააკაშვილის შემთხვევაში. ამიტომ არ მგონია, რომ ამ მიმართულებას რუსეთის სასარგებლო წარმატება კონდეს. რუსეთი ან ჩვენ ერთად კრიზისიდან გამოვალთ, ან კრიზისი დარჩება, როგორც დღემდე არის. ჟენევა უნდა დარჩეს, მაქსიმუმად თუ დარჩეს, მაგრამ თუ დაიწყებენ მისი ძირის გამოთხრას, ეხლა არ უნდა ჩავყოთ საფლავში. ანუ ფიქრობთ, რომ საქართველოსთვის არ არის პრინციპული იმ ფორმატის შენარჩუნება, რაც ახლა არის? ჩვენ პრინციპული მნიშვნელობა, ძალიან მნიშვნელობა აქვს, რათა იქ შევინარჩუნოთ ქართულ-რუსული ურთიერთობები. მაგრამ ფორმატები მოდიან და მიდიან ზოგადად. შეიძლება სხვა ფორმატები იყოს. ეს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატია და მაქსიმუმად უნდა მივყვეთ ამ ფორმას. მაგრამ თუ რუსეთმა მოინდომა ამ ფორმატის მოკლა, თუ ჩაიფიქრა და დაიწყო მის წინააღმდეგ ბრძოლა, გამოუვა ეს. ან თუ რუსეთის ინტერესებში ეს არის. ამიტომ მე ჯერ ვერ ვატყობ რუსეთს უნდოდეს ჟენევის ამარხვა. იმიტომ რომ ჟენევის თუ მარხავს ჟენევას, იმარხება აფხაზური ხმა, ოსური ხმა. თუ მას არ უნდა ამერიკელები და ევროკავშირი, კი ბატონო, გასაგები, მაგრამ მას ესე იგი უსპობს ტრიბუნას აფხაზ და ოს მხარეებს. აწყობს ეს რუსეთს, კი ბატონო, თუ აწყობს მას ხო საკითხია. აწყობს ეს აფხაზებს და ოსებს, რომ საერთოდ შეიძლება დაიკარგნონ, ქვიშაში ჩაიღვარონ. მაშინ თვითონ ხმა უნდა მოიღონ. ამიტომ ესე ცალსახად არ არის, რომ მხოლოდ რუსეთზეა დამოკიდებული ჟენევის ფორმატი. ჩვენ თუ დავიცვათ ჟენევის ფორმატს, თუ თანათავმჯდომარეები, იმიტომ რომ რუსეთი მსოფლიო მნიშვნელობის სახელმწიფოა, ანგარიშვალდებულია საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე, ევროკავშირის წინაშე, გაეროს წინაშე, უთოს წინაშე. ძალიან გაუჭირდება გაამართლოს თუ რატომ არ უნდა
საჯაროდ ამ საკითხებს საჯაროდ პირობებს საჯაროდ ყველაფერი შეიძლება დახურულია, მაგრამ ამ ორგანიზაციების წინაშე თავისი პოზიციების დაცვა თუ ის მართალია. ამიტომ მე მგონია რომ ორი პარალელური პროცესი იქნება. ერთი იქნება ქართულ-რუსული ურთიერთობები შეიძლება კონფლიქტის გარეშე და მეორე იქნება ქართულ-რუსული ურთიერთობები უკვე კონფლიქტის კონტექსტში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. თავარ კითხვას პატა ზაქარიაშვილი პასუხობდა, რეკლამის შემდეგ ხათუნა ლაგაზიძე იქნება ჩვენი სტუმარი. თავარ კითხვას ხათუნა ლაგაზიძე უპასუხობს საღამოშტობის საკალბატონო. გამარჯობათ. ხვალ შედგება პირველი შეხვედრა ახალ ფორმატში რუსეთსა და საქართველოს შორის. რუსეთს წარმოადგენს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინი, საქართველოს სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძე. ასეთი შეხვედრა საერთოდ რას ნიშნავს საქართველოსთვის? უპირველეს ყოვლისა რამდენიმე წლიანი პაუზის გარღვევას და მინიმუმ პერსპექტივას იმისა, რომ მხარეთა შორის დიალოგი დაიწყება. თუმცა სხვა თემა ის რა შედეგს შეიძლება ჩვენ აქედან ველოდეთ. მე ამ თავითვე შემიძლია ვთქვა, რომ უახლოეს პერსპექტივაში ხელშესაღები შედეგი ამ დიალოგს არ მოჰყვება. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი არათავსებადი ინტერესი აქვს ამ ქვეყანას, ახალს ამითი ვერაფერს ვერ ვეტყვი. თუმცა არის რამდენიმე საინტერესო ფაქტორი, რაც ამ შეხვედრის მიმართ ყურადღებას ამძაფრებს. უპირველეს ყოვლისა მინდა სულ რამდენიმე დღის წინ აირაის კვლევის ერთ-ერთ შედეგზე გავამახვილო ყურადღება, როდესაც კითხვა ასე იყო ფორმულირებული დაახლოებით, საქართველოს მოსახლეობის რამდენი პროცენტი უჭერს მხარს რუსეთთან ურთიერთობის აღდგენას, თუ რამდენი პროცენტია ამის მოსურნე და პროცენტი იყო ძალიან მაღალი 80 და NTS-ში გამოქვეყნებულ კვლევაშიც იყო ანალოგიური ტენდენცია. და დღეს შემთხვევით შევხვდი ბატონ გოგი ხოშტარია საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ძალიან მძიმე პერიოდში მოგახსენებათ ზუსტად გამსახურდა ეს დროს და მას ვკითხე ზუსტად ეს რომ აი თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მსგავსი კვლევა რომ ჩატარებული იყო და დასმული იყო მსგავსი კითხვა რა მხელა იქნებოდა მეთქი პროცენტი და ალბათ მიუხედავად იმისა რომ მაშინ კომუნისტური წყობა ახალი დაანგრეული იყო ასე ვთქვათ და კომუნისტი ფუნქციონერების ოჯახები იყო 10,000-ობით თუ საქართველოში ალბათ მაქსიმუმ 10%-ს ეს ციფრი არაცდებოდა. რა მოხდა საქართველოში და ასევე არ იქნებოდა ეს ციფრი მაღალი მინდა გითხრათ შევარდნაძის ხელისუფლების დასრულების შემდგომ. რა მოხდა საქართველოში ისეთი ნაციონალების მმართველობის 9 წლიანი პერიოდის მანძილზე, რომ აი ამ პროცენტმა ასეთ მაღალ ნიშნულს მიაღწია. ეს არის ძალიან საინტერესო როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის და საქართველოს ხელისუფლებისთვის. მე ვფიქრობ არანაკლებ საინტერესო უნდა იყოს და საკმაოდ ესეთი მწვავე სიგნალი თუ ნიშანი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მე ვიტყოდი რომ ეს პროცენტი არის ერთგვარი განაჩენი ზოგადად ნაციონალური მოძრაობის მმართველობისა. ანუ მისმა მმართველობის 9 წლიანმა პერიოდმა შეიძლება ითქვას რომ საქართველოს საზოგადოება გაახედა რუსეთისკენ ის საზოგადოება დეპოპულარიზაცია მოახდინა დასავლეთის იდეის ნაციონალურმა მოძრაობამ რომელიც ყველაზე პროდასავლურ ხელისუფლებად ითვლებოდა. ხო, აი ძალიან საინტერესოა ჩვენ თუ არ გავაიგივებთ ერთმანეთთან შეიძლება ასეთი მკვეთრი ფორმულირება არ ვიხმაროთ, მაგრამ რეალურად არსი ეს არის, ხო? რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ ნაციონალები იმდენად იყვნენ გაიგივებულნი ზოგადად დასავლეთთან და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერასთან და ამერიკულ პოლიტიკასთან, რომ ნაციონალების ყველა შეცდომა, როგორც ჩანს, მეტნაკლებად ასოციაციას იწვევდა იგივე დასავლური, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის ღირებულებების თუ ასე შემდეგ, პოლიტიკის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რაზეც უნდა დაფიქრდეს. ახლა შეიძლება ოდნავ შორს წავიდეთ თემისგან, მაგრამ რაზეც უნდა დაფიქრდეს უპირველეს ყოვლისა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები და მე გარწმუნებთ, რომ ის ამას საკმაო შეშფოთებით უყურებს ამ ტენდენციას, იმიტომ რომ თუმცა მიესალმა ამერიკის ელჩი საქართველოში ამ შეხვედრის ფაქტს. არა, შეხვედრას მიესალმება, იმიტომ რომ სხვანაირად
თუნდაც მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს ერთის მხრივ დიპლომატიური ნაბიჯიც არის და წმინდა წყლის დიპლომატიური გამოხმაურება გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკა ამ შემთხვევაში ვერც დუმილით შეხვდებოდა ამ მოვლენას და მით უმეტეს ვერ შეხვდებოდა პროტესტით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე საპროტესტო ამ ურთიერთობებში არაფერია. ძალიან საინტერესო ფრაზა ამერიკის ელჩის განცხადებაში, რომელზეც მე ჯერჯერობით ახსნა ვერ მივიღე. მან თქვა, საქართველო არის უფლებამოსილი, თავად აერჩიოს საკუთარი თავდაცვის მექანიზმიო. აი ესეთი შინაარსის ფრაზა იყო. კეთილმოდი, ეს ყველა საინტერესო ფრაზა, რაც დღეს ამერიკის დღემდე ახალი ხელისუფლების მოსვლიდან მექანიზმი უკაცრავ. ამერიკის ახალი ხელისუფლების მოსვლიდან დღემდე ამერიკის ოფიციალურმა პირმა გააკეთა და პირდაპირ გამოხმაურებას პოვებს ორ განცხადებასთან. ერთი რაც უშუალო კავშირშია რა ლამის ბჟეზინსკი, რომელიც დღეს არ არის ოფიციალური პირი, მაგრამ მისი განცხადება გაცილებით მწვავე იყო და ის ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ საქართველო გახდება რუსეთის მოკავშირე, ნუ ამის ტენდენცია ეს მას შეიძლება დაუჯდეს ამერიკასთან მეგობრობის ფასადო. და მანამდე სულ რაღაც ალბათ 2-3 დღით ადრე მოვისმინეთ ჩვენ ქალბატონი კლინტონის განცხადება, სადაც დუბლინში გამართული შეხვედრის დროს სადაც მან დააფიქსირა ყოველ შემთხვევაში როგორც ჩანს წუხილი იმის თაობაზე ამერიკის შეერთებული შტატებისა, რომ შეიმჩნევა გარკვეულწილად საბჭოთა კავშირის მსგავსი ფორმირებისკენ სulis ტენდენციები და ამერიკა ყველაფერს გააკეთებს, რომ აი ამ ტენდენციას წინ აღუდგეს. საერთო კონტექსტში თუ ჩვენ ამ სამ განცხადებას განვიხილავთ, როგორც მოგახსენეთ, ის გამოხმაურება, რაც ამერიკის ელჩისგან მოხვა ამ შეხვედრას, იქნება მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, დიპლომატიური საბურველი, რომლის უკანაც რეალური შფოთი იმალება და სწორედ მაისში მე როდესაც საარჩევნო დამკვირვებლებს საქართველოს მოვლენილ საარჩევნო დამკვირვებლებს ლექციებს უკითხავდი, ამაზე მე მგონი მქონდა კიდეც ეთერში საუბარი. მთავარი რაც მათ აშფოთებდათ იყო სწორედ ეს ამერიკა რატომ მოხდა საქართველოს საზოგადოების წანაცვლება რუსეთისკენ იმ ქვეყნისკენ, რომლის მტრის ხატი ასულდგმულებდა ლამის, ასე ვთქვათ, ქართული სახელმწიფოებრიობის იდეას ბოლო 20 წლის განმავლობაში და ეს მათ სერიოზულად აშფოთებდათ და მე ვიტყოდი, რომ 1 ოქტომბრის არჩევნების ამ შედეგით დამთავრება და ის რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უაპელაციოდ და ყოველგვარი წინაპირობების გარეშე გაუწია ანგარიში და ცნო საქართველოს ამომრჩევლის არჩევანი, გახელდათ სწორედ ეს ფაქტორი, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არჩევნები გაყალბდებოდა და ამ არჩევნების გაყალბებას დასავლეთი შეეგუებოდა, აქ დაიწყებოდა ცალსახად უკვე ანტიამერიკული განწყობების, ასე ვთქვათ, აღორძინება. ეს არის ერთი ფონი, რა ფონზეც ვთქვათ ეს შეხვედრა მიმდინარეობს და რაც მე ვფიქრობ რუსეთს შეიძლება გარკვეულ იმედს აძლევდეს ამ დიალოგის წარმართვის დროს. ის ფიქრობდეს, რომ მას გარკვეული კოზირი საქართველოს საზოგადოების განწყობიდან გამომდინარე უჭირავს. ალბათ მთავარი ფორმულა ძალიან კარგად მუშაობს ამ შემთხვევაშიც, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს არ გააჩნია მტრები და მეგობრები, არამედ გააჩნია მუდმივი ინტერესები. ამ შემთხვევაში ალბათ უნდა გამოვიდეთ ინტერესებიდან, რა შეიძლება იყოს საქართველოს ინტერესი რუსეთის მიმართ, როდესაც ჩვენ მივდივართ ტეტ-ა-ტეტ ფორმატზე, ყოველგვარი საერთაშორისო დაკვირვების გარეშე და მეორე მხრივ, რა ინტერესი შეიძლება ჰქონდეს დღეს რუსეთს საქართველოს მიმართ და რამდენად სასარგებლოა ჩვენთვის რუსეთის ინტერესი. ძალიან რთული კითხვაა. თუმცა ეს არის მთავარი კითხვა. რა თქმა უნდა. რომელიც ან დადებითად წარმოაჩენს ამ ფორმატს მოლაპარაკებების, ან წარმოაჩენს უარყოფითად. ხო, მიუხედავად ასე დაძაბული ფონისა, მე ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, ინტერესთა რესურსი ერთ მხარესაც გააჩნია და მეორე მხარესაც. ჩვენი მხრიდან უპირველეს ყოვლისა ეს არის სულ მინიმუმ უსაფრთხოების გარანტიების მიღება, რა ფორმით იქნება ეს დაუშვათ დეკლარირებული, ამ ფორმაზე ჯერ საუბარი ნაადრევია, მაგრამ უპირველესი რაც არის ეს გახლავთ სწორედ უსაფრთხოების გარანტიების მიღება რუსეთის მხრიდან. ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დღეს საქართველოსთვის. ამას შემდეგ მოსდევს უკვე სხვა, ასე ვთქვათ, საფეხურის ინტერესები, იქნება ეს
სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენა თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ის თემა, რომელიც თითქოს ზედაპირზე დევს, ანუ აფხაზეთისა და ოსეთის თემა განხილვის საგანი არ იქნება და არ იქნება ალბათ ძალიან დიდხანს. თუნდაც იმ დონეზე, რომ დაუშვათ ჩვენ ვითხოვოთ რუსეთისგან აღიარების პოლიტიკის შეწყვეტა, ან პირიქით რუსებმა ითხოვენ ჩვენგან სრული აბსურდი, იგივე აღიარების პოლიტიკის. თუმცა ძალიან დიდი ბოდიშამ გაწყვეტინებთ. მართალია ორივე მხარე ამბობს, რომ ოკუპაციის საკითხი არ იქნება ამ ეტაპზე განხილვის თემა. ზურაბ-ბაბაშიძე საერთოდ ამბობდა, რომ ილაპარაკებენ მხოლოდ ტექნიკურ საკითხებზე. ლავროვი ამბობს, რომ იქნება საუბარი დაუშვათ სოფლის მეურნეობის პროდუქციის დაბრუნებაზე და უფრო მსუბუქ საკითხებზე. ფაქტია ისიც, რომ ამ შეხვედრამდე ზუსტად ერთი კვირით ადრე რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ნატოს მინისტერიალზე გააკეთა განცხადება იმ შესახებ, რომ არ წაადგება ქართულ-რუსული ურთიერთობების გაუმჯობესებას ის, რომ საქართველო მიიჩნევს რუსეთს ოკუპანტად. რამდენად რეალისტურია ის, რომ ამ თემის მიღმა წარიმართოს მოლაპარაკებები? ზუსტად ერთი კვირით ადრე თქვა ეს ლავროვმა და ჩემთვის პირადად ძალიან მოულოდნელად დაიგეგმა შემდეგ უკვე სრულად კონკრეტული შეხვედრა. ანესა ჩემთვის მოულოდნელი არ იყო, იმიტომ რომ რუსეთის მხრიდან დღემდე ისმოდა მხოლოდ ამ ტიპის განცხადებები, გარკვეულ წინაპირობებს აყენებდნენ შეხვედრებისთვისაც კი, რომ დაუშვათ იგივე საქართველოს უნდა ცნოს ის რეალობა, რაც არის დღეს სამხრეთ-ოსეთთან და აფხაზეთთან დაკავშირებით შექმნილი, მაგრამ მე სულ ვიძახდი, რომ რუსეთს იმდენად მჭიდრო ინტერესები აქვს და იმდენად მყარი ინტერესები აქვს დღეს საქართველოს მიმართ, რომ ეს არის მხოლოდ რიტორიკა და წინასწარ ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ომი, რათა თავიდანვე ასე ვთქვათ შეხვედრისას უნდა ჩოქბიჯენში ჩააყენოს, ჩოქბიჯენის პოზიციიდან დაიწყოს საქართველოს წარმომადგენელმა მოლაპარაკება, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ დღეს ასეთი სიტუაცია არ არის. ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის რუსეთი რა თქმა უნდა ყოველთვის იქნება ძალიან რთული, ძალიან მძიმე მოწინააღმდეგე და გნებავთ მეზობელი, მაგრამ ზოგადად დღეს რუსეთი ის აღარ არის როგორიც იყო წინა წლებში და ამას თავად რუსი ექსპერტებიც აღიარებენ. ცოტა ხნის წინ GHN-ზე იყო სააგენტოზე ძალიან საინტერესო ინტერვიუ, სამწუხაროდ არ მახსოვს რუსი პოლიტოლოგის გვარი და კონდა საოცრად საინტერესო მოსაზრებები თავად რუსეთის დღევანდელ პოტენციალთან დაკავშირებით. ის ამბობდა, რომ აი კავკასიის ქვეყნებს იმის მოლოდინი აქვთ, რომ თქვა სირიის კრიზისის გამწვავების შემთხვევაში და თუ იქ შეევა დასავლეთის სამხედრო ძალა, რუსეთი საქართველოს გავლით და შეიძლება ამისთვის ძალის გამოყენებას დაჭერდეთ სომხეთი და სირია, ეს ცნობილ სცენარის გამოყენება ამოქმედებაზე ფიქრობენ, რამდენად რეალურია და ის ამბობს, რომ რუსეთს რომ ჰქონდეს დღეს ამისი პოტენციალი, საკუთარი ინტერესების დაცვის პოტენციალი იგივე აღმოსავლეთში, ის ამას არა კავკასიაში, არამედ სირიისა და იგივე სირიის საზღვრებთან დაიცავდაო და მოყავს ბიშკეკის მაგალითი, როდესაც იქ არეულობის დროს ეთხოვა ამ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციას, ანუ ესეთ ODKB-ს რეალურად რუსეთს რომ ჩარეულიყო პროცესებში და რუსეთმა ამაზე უარი თქვა, სწორედ იმიტომ რომ მას ამის რესურსი დღეს არ გააჩნია და ის ასკვნის რომ რუსეთი როგორც კავკასიის რომ სწხოვონ კავკასიის ქვეყნებმა მათ უსაფრთხოების დაცვა რუსეთს რამდენად აქვს დღეს რუსეთს ამის პოტენციალი, ამაზე პასუხი ძალიან რთულია. მეორეს მხრივ ეს არის რუსეთი, რომელიც აი პირდაპირ ვთქვათ, რომ ძალიან წუხს და ძალიან შეშფოთებული იყო გარკვეული პერიოდი იმ ფაქტით, რომ ავღანეთიდან ამერიკელები აპირებდნენ ჯარების გამოყვანას, იმიტომ რომ ის აცნობიერებს, რომ მას დღეს დამოუკიდებლად არ შეუძლია საკუთარი უსაფრთხოების პრობლემის მოგვარება, მას შემდეგ რაც ტერორიზმის ტალღა და აი ფუნდამენტური თუ რადიკალური უბრალოდ ისლამის ტალღა შეიძლება მოვაწყდეს, ნარკოტრაფიკი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ ავღანეთისგან ამერიკული ჯარების გასვლის შედეგად აღარაფერს ამბობ შუა აზიაში განვითარებულ მოსალოდნელ პრობლემებზე. აი დღეს ამ ტიპის რუსეთთან გვიწევს ჩვენ დიალოგის დაწყება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კოზირი, მე ვფიქრობ ჩვენს ხელში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ვართ მაინც ძალიან სუსტი მხარე ამ დიალოგისა, მაგრამ მეორე მხარე ამ დიალოგის აღარ არის ის, რომელსაც ჩვენთვის მხოლოდ იმპერატიული ტონით, ჩვენთან მხოლოდ იმპერატიული ტონით შეეძლო საუბრის დაწყება. გარდა ამისა, შეიძლება მოინახოს ინტერესთა გარკვეული სფეროები სწორედ აი ამ რეგიონალური უსაფრთხოების კუთხით, რომელშიც რუსეთმა და საქართველომ გარკვეულწილად შეიძლება ჰპოვონ საკუთარი ინტერესები. აი კომპლექსურია ეს ყველაფერი მოგხსენებათ და
მეორე ჩვენი უდიდესი მეზობელი თურქეთში მიმდინარე პროცესებიც ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო. ამ თვალსაზრისით თუ შეიძლება რაღაცა ინტერესის საერთო შეხების წერტილების პოვნა იგივე საქართველოსა და რუსეთს შორის აღარაფერს ამბობ ჩრდილო კავკასიაზე, რომელიც რუსეთისთვის უმწავესი პრობლემა იყო და იქნება მომავალშიც და რომლის გასაღები ყოველთვის იდო აი საუკუნეების მანძილზე, ამის 2 საუკუნის მანძილზე საქართველოში და საქართველოს ასე ვთქვათ მარწუხებში ყოფნის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი თავად რუსებისთვის არის ის, რომ ის ხედავს საქართველოში დღესაც კი ყოველ შემთხვევაში იმ გასაღებს, რომელიც შეიძლება ჩრდილო კავკასიას მოერგოს ან კარგად, ან ცუდად, ან ჩაიკეტოს ჩრდილო კავკასია მისთვის, ან პირიქით გაიღოს და ამ თვალსაზრისით ბევრი შეიძლება ისეთი შემოხდრი წერტილი მოინახოს, რაც ამ დიალოგს აზრს შეძენდა. ანუ შეგიძლიათ თქვათ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ასეთი დიალოგის დაწყება არის დადებითი მოვლენა საქართველოსთვის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე როგორც გითხარით, საუბარია იმაზე, რომ საქართველომ უნდა შეძულოს, ყოველ შემთხვევაში შეეცადოს, რომ მიიღოს უსაფრთხოების გარკვეული გარანტიები რუსეთისგან. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ გარანტიების უმთავრესი საძირკველი დევს, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, არა იმდენად რუსეთში, რამდენადაც იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ რა მიმართულებითაც არ უნდა წარიმართოს დიალოგი რუსეთთან, რა სიტყვიერი თუ წერილობითი თუ საერთაშორისო სამართლით განმტკიცებული თუ ხელშეკრულებებით გარანტიები არ უნდა მოგვცეს რუსეთმა. საქართველოს უსაფრთხოების მთავარი გარანტია დღეს და თვალსაჩინო მომავალში იქნება ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები შეინარჩუნოს სტრატეგიულ პარტნიორად და სწორედ აი ეს სტრატეგიული პარტნიორობა იქნება, როგორც მოგახსენეთ, მისი უსაფრთხოების ერთ-ერთი ძირითადი ქვაკუთხედი, მთავარი ქვაკუთხედი. ძალიან დიდი მადლობა. მთავარ კითხვას ხათნალა გაზეთზე პასუხობდა, ხვალამდე გემშვიდობით, ღამე მშვიდობისა.